პარტია ქართულ ოცნებაში პარლამენტის თავმჯდომარის ბრიფინგი იწყება, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მოგესალმებით. გრძელდება საინფორმაციო თავდასხმა საქართველოს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე, რომელიც არის ჩანს უკვე რომ არის კოორდინირებული პარტიულ მედიას, NGO-ებსა და უცხოელ აქტორებს შორის. თუმცა კარგია რომ სწრაფად რეაგირებს როგორც ცესკო, ასევე ჩვენ ვცდილობთ რომ სწრაფად გვქონდეს რეაქცია იმისთვის, რომ ყველა დეзинფორმაცია ვამხილოთ. პირველი შეეხება ხაშურს, სადაც გავრცელდა ვიდეო თითქოს დღეს არჩევნების დროს ხდება დარიგება გარკვეული რაღაც სარგებლის და შევეცადეთ რომ გაგვერკვია ეს ყველაფერი, საბოლოო ჯამში გაირკვა, რომ ეს ვიდეო გადაღებული არის გუშინ და ტელევიზიები, პარტიული მედია და ზოგიერთი NGO ცდილობს, რომ ის გაასაღონ როგორც დღევანდელი ვიდეო, სინამდვილეში გადაღებული არის გუშინ და საუბარი არის სააგიტაციო მასალის დარიგებაზე და სხვა არაფერზე. შემდეგი ახალციხე მეოთხე უბანი, სადაც ასევე პარტიული მედიის მიერ გავრცელდა დეзинფორმაცია, თითქოს ადგილი ჰქონდა ხმის მიცემის კონტროლს სინამდვილეში საქმე ეხებოდა ამომრჩეველს, რომელსაც აქვს დაქვეითებული მხედველობა და მან ითხოვა დახმარება და გაუწიეს დახმარება ბიულეტენის შევსებისას, მათ შორის სხვათა შორის ვიდეოშიც კარგად ჩანს, რომ ადამიანს უჭირს მხედველობა, ახლოდან ავსებს ბიულეტენს და გარჩევადობა რთული არის. ესეც დეзинფორმაცია, რომელიც მხილებული იქნა. შემდეგი, რაც შეეხება დარღვევებს, გორში მეხუთე უბანზე ლელოს წარმომადგენელი პირდაპირ უბნის ტერიტორიაზე ეწეოდა საარჩევნო აგიტაციას, მათ შორის მედიის მონაწილეობით, ასე რომ რა თქმა უნდა ამ საკითხთან დაკავშირებითაც საჩივარი დაიწერება. შემდეგი საკითხი ეხება ლელოს მიერ დადგმულ კამერებს, რაც საერთოდ კურიოზი არის. პირველი, ჩვენ ვნახეთ საჩივარი ლელოსი 2024 წლის, სადაც ის ითხოვს უბნების გაუქმებას, მათ შორის ერთ-ერთ არგუმენტად მოტანილი აქვს ფარულობის დარღვევა კამერების მეშვეობით და ზუსტად ის, რასაც ლელო 2024 წელს ასარჩივრებდა და უბნის გაუქმებას, შედეგების გაუქმებას ითხოვდა, 2025 წელს აკეთებს თავად. თან აკეთებს თავად უფრო უხეშად. კერძოდ აღმოჩნდა, რომ ამ კამერებს აქვს ხმის ჩამწერი ფუნქცია, რაც არის კანონის დარღვევა, თუმცა და რაც მათ შორის აღიარა ლელოს წარმომადგენელმა, შედგენილი არის უბანზე ოქმი, რომელშიც აისახა, რომ ლელო აღიარებს, რომ ამ კამერებს აქვს ხმის ჩამწერი შესაძლებლობა. მე შეგახსენებთ, რომ 2024 წლის არჩევნებთან დაკავშირებით მაშინ ზოგიერთ უცხოეთიდან დაფინანსებულ NGO-ს ჰქონდა პრეტენზია ქართული ოცნების კამერებთან დაკავშირებით. წელს ასეთი პრეტენზია არ მოგვისმენია არავისგან. ჩვენც არ გვაქვს პრინციპში პრეტენზია და კი ბატონო, კამერები დგას, თუმცა ხმის ჩაწერა აკრძალულია კანონით. მე მინდა ასევე დავამშვიდო ლელოს წევრები, არავინ მათ ხელს არ უშლის და არც ვითხოვთ ჩვენ, რომ კამერები მოხსნან იქიდან, თუმცა საჩივრები რა თქმა უნდა დაიწერება იმისთვის, რომ შემდეგ იქნას განხილული მათი ქმედებები. თუმცა გქონდეთ ეს კამერები, კი ბატონო, ჩაიწერონ რაც უნდათ და თავისი თვალით ნახონ როგორ მარცხდებიან არჩევნებზე. საინფორმაციო თავდასხმა ასევე მიმდინარეობს ინგლისურენოვან სოციალურ პლატფორმებზე, კერძოდ X-ზე, ყოფილ Twitter-ზე, სადაც პარტიული NGO და მათ შორის უცხოელი აქტორები ჩართული არიან ქართული არჩევნების დისკრედიტაციაში. მათ შორის მარიკა მიქიაშვილი, დროას წევრი, რომელიც ავრცელებს ყალბ ინფორმაციას, თითქოს კარუსელების შესახებ და ასე შემდეგ. აქვე გეტყვით, რომ არანაირი ფაქტი მოყვანილი არ აქვს, უბრალოდ წერს, რომ აი კარუსელები ხორციელდება თითქოს. მეორე პუბლიკა, უცხოეთიდან დაფინანსებული პროპაგანდისტული მედია, რომელიც ავრცელებს ყალბ ინფორმაციას იგორ ნარმანიასთან დაკავშირებით, ანუ ეს უკვე ყველა მიხვდა, რომ ჩვეულებრივი აფერა იყო, რომელიც იგორ ნარმანიამ და რამდენიმე ახალგაზრდა ნაცმა ჩაიდინა გუშინ, დადგეს სპექტაკლი აბსოლუტურად საქართველოს მოსახლეობის თვალწინ და ასე ურცხვად, აფერისტულად პირდაპირ ცდილობდნენ საკუთარი თავის დაზარალებულად წარმოჩენა და ამ ყველაფერს დღეს, ეს არ არის გუშინდელი ინფორმაცია, ეს არის დღეს რამდენიმე წუთის წინ პროპაგანდისტული მედია პუბლიკას მიერ, რომელიც ბრიუსელიდან ფინანსდება, გავრცელებული დეзинფორმაცია, რათა უცხოელი მკითხველი შეიყვანონ შეცდომაში. და რაც მთავარია, ჩართული არიან და გამოჩნდა პირდაპირ უკვე, რომ ეს არის სრულად კოორდინირებული მათ შორის უცხოელ აქტორებთან, რომლებიც მფარველობენ რადიკალებს საქართველოში. და წარმოგიდგენთ X-ზე განთავსებულ პოსტს პოლონელი ევროპარლამენტარის, რომელიც არის ევროპული სახალხო პარტიის წევრი, იცით რომ ეს გახლავთ ნაციონალური მოძრაობის მფარველი პარტია, კრიშტოფ ბრეჟა, თუ სწორედ გამოვთქვა მის სახელს და გვარს, რომელიც ამბობს, რომ ეს არის რუსული ოპერაცია, რომელიც საქართველოში ტარდება. აი ეს არის ზუსტად, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით, უცხოური ჩარევა ქართულ არჩევნებში, როდესაც გვესმის ხოლმე შეფასებები სხვადასხვა ჩარევაზე, აი ეხლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ვაკვირდებით ევროპიდან, როგორ ერევიან ქართულ არჩევნებში პოლონელი თუ სხვა პოლიტიკოსები და რა თქმა უნდა ჩვენ ამაზე ყველაფერზე გვექნება შემდეგ უკვე შემაჯამებელი მსჯელობა იმისთვის, რომ შევაფასოთ ამ ჩარევის ხარისხი და მნიშვნელობა. ნუ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა თავისი კურიოზებიც მოყვება და ვფიქრობ ეს არჩევნები იმდენად თავს იჩენს ხაზარაძის ტელევიზია, რომ ამ საარჩევნო კურიოზები მე მგონი ცალკე შესაკრები იქნება. დღეს მთელი დღეა TV1 ხაზარაძის ტელევიზია ცდილობს, რომ რაღაცა სკანდალები ააგოროს, თუმცა მე მგონი საკუთარ თავს დასაცინად იქმნიან. ერთ-ერთ ინტერვიუში მარცხნიდან რომ მოვუყვეთ, TV1 ასაკოვან მოქალაქეს ეკითხება, ვინ გთხოვათ რომ ასე გამოპრანჭული ყოფილიყავით დილიდან, ეს არის მთელი ინტერვიუს არსი, რომ ეკითხება გამოპრანჭული რატომ არის ადამიანი. მეორე ქვემოთ გახლავთ TV1 საგარეჯოში პურმარილს რომ ეძებს და ნახა უბანზე რომ უბნის ტერიტორიაზე რომ იყო საკვები განთავსებული, მე შევახსენებ ყველა მოქალაქეებს და ეს არჩევნები ჩაივლის და რა თქმა უნდა ჩვენ უკვე გადავუხადეთ მადლობა საარჩევნო ადმინისტრაციას, თუმცა წინ არის კიდე დიდი სამუშაო. საარჩევნო უბნების წევრები დაახლოებით 30 საათი მათ უწევთ იყვნენ უბანზე. დილით 6-ზე, 7-ზე უკვე ყველა არის უბანზე საარჩევნო უბნის კომისიის წევრები და 8 საათზე მთავრდება იცით არჩევნები, დათვლა მიუხედავად იმისა, რომ ელექტრონულია, იცით რომ ხელითაც ხდება დათვლა, ვინაიდან საბოლოო ოფიციალური შედეგები ხელით დათვლის შემდეგ ცხადდება, ასე რომ ღამის 2-3 საათამდე ყველა შემთხვევაში მოუწევთ იქ ყოფნა. 30 საათი ათასობით კომისიის წევრი დღეს არის დემოკრატიული პროცესის მონაწილე და არ ვიცი ახლა თუ ხაზარაძე აშიმშილებს თავის ჟურნალისტებს, ახლა ადამიანები თუ ზრუნავენ იმაზე და სხვათა შორის იქ განსხვავება ოპოზიციურ წევრსა და არაოპოზიციურ წევრსა და პროფესიულ წევრსა და პარტიულ წევრს შორის კომისიაში არ არის და როგორც ეს ადამიანური მომენტია, რა თქმა უნდა, ზრუნავენ იმისთვის, რომ დღის განმავლობაში უბნიდან გასვლა არ მოუწიოთ და ადგილზე ქონდეთ შესაძლებლობა კვების. ასე რომ ესეც სამარცხვინო არის და ბოლო საკითხი კიდე, რაც თვალში მოხვდა TV1-ის სიუჟეტი, სადაც წამყვანი აანონსებს, რა თქმა უნდა, დრამატული ტონით, რომ ოცნების წევრები მუხიანში დიდი ფულით გადაადგილდებიან და არიგებენ და შემდეგ ადგილზე, შემთხვევის ადგილზე გადასცემს თავის კორესპონდენტს სიტყვას, რომელსაც ყავს ოქროს მოწმე ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ამ კითხვაზე პასუხობს საბოლოო ჯამში, რომ ფული არ უნახავს, არც გადაცემა უხრავს და ხელით აჩვენებს, რომ აი ასეთი საფულე ეჭირა და შიგნით ფული იქნებოდა სხვა რა უნდა ყოფილიყო. აი ასეთ დონეზე დაეცა ხაზარაძე, რომ არათუ ჟურნალისტურ ეთიკას გადააბიჯებინა მისი ტელევიზიის ყველა წევრს, არამედ საერთოდ უკვე სასაცილო კურიოზები არის და ბოლო ამ არჩევნებზე ჩვენ გვყავს ახალი პერსონაჟი, გახსოვთ წინა არჩევნებზე თენგო, რომელიც პარტია ახალისგან იყო, თენგო თევზაძე, რომელიც ცნობილი იყო იმით, რომ თენგოს უნდა ეთქვა ჩვენთვის როგორ გაყალბდა არჩევნები, როდესაც მას გვარამიამ სიტყვა დაუთმო და მან ერთი სიტყვა რომ ვერ ამოღერღა ამასთან დაკავშირებით და დღემდე ველოდებით თენგოსგან არჩევნების გაყალბების მტკიცებას. წელს ეს საპატიო ფუნქცია დაეკისრა როგორც ჩანს თაზო დათუნაშვილს, რომელიც თავისი ჩვეული, უფრო სწორედ თენგოს ჩვეული ტონალობით, ასე ვთქვათ, გამოდის და ბრაზობს რატომღაც ტელევიზიაში და ეს ბრაზის ტექსტი ამოვიწერეთ კიდევაც, იმიტომ რომ დარჩეს. საუბრობს იმაზე, რომ კამერებს აზიანებენ თითქოს ვინმე მათ კამერას თბილისში და უცნაურ საჩივრებს წერენ, ოღონდ არ გადავიღოთო და ავხსენი რაშიც არის საქმე, თავად აქვთ საჩივარი დაწერილი შარშან და ითხოვდნენ უბნების გაუქმებას კამერების გამო. ჩვენ არაფრის გაუქმებას არ ვითხოვთ, დავწერეთ საჩივარი იმასთან დაკავშირებით, რომ ხმას იწერს და ხმის ჩაწერა არ შეიძლება და მათ შორის არც გატანას არ ვთხოვთ ამ კამერებისა. იყოს საკუთარი უბედურება თვითონვე ჩაწერონ და შეინახონ შემდეგ ისტორიისთვის რომ ქონდეთ. და თითქოს საჩივრებია დაწერილი და საარჩევნო კომისიის ყაჩაღებს აქვთ გაცემული ბრძანება და კალანდარიშვილი ყაჩაღის თამადობით არ ხდება მიღება, ნუ სასაცილოა, ელექტრონულად ხდება წარდგენა. წარდგენა ელექტრონულ პორტალზე ხდება პირდაპირ ატვირთვა საჩივრების ვისი მხრიდან ვინც საჩივარს წერს, ესეც სისულელეა ტყუილი და რა თქმა უნდა ეხლა ტიპიური ჩამონათვალი გააკეთოს, კარუსელები თითქოს არის, განზრახ გაფუჭება აპარატის და ფულის დარიგება. რა თქმა უნდა, არც ერთ ამაზე არ აქვს არანაირი მტკიცებულება, ასე რომ თაზო ვფიქრობ ამ თუ კი წინა არჩევნებში თენგო იყო არჩევნების მთავარი პერსონაჟი, ამ არჩევნებში მთავარი ანტიგმირი და ასე ვთქვათ შარჟი პერსონაჟად დარჩება ბატონი თაზო დათუნაშვილი. მადლობთ. მოგესალმებით. უნდა გკითხოთ ლელოსთან დაკავშირებით თქვენ დეзинფორმაციის კამპანიაზე ისაუბრეთ და ამ ფონზე ჩვენ ვხედავთ ლელოს პარტიაში მასტავებენ წევრები, ხო? ვრცელდება ამაზე ინფორმაცია. რა პროცესი მიდის ახლა პარტიაში? თქვენ როგორ შეაფასებდით ამას? ნუ ხედავთ, რომ მთელი დღის განმავლობაში პანიკა არის ლელოში, ხედავთ, რომ მისი ტელევიზია ცდილობს რაღაცა მოძებნოს, რაღაცა გამოიგონოს და არათუ ვერ მოძებნეს რაიმე, ვერც გამოიგონეს ისეთი რამე და ზუსტად აი ეს სიუჟეტები ამისი მაგალითია, რომ გამოგონებაც კი არ შეუძლიათ ისეთი რაიმესი, რაც არ ვიცი, რაიმე მიუთითებს მნიშვნელოვან რამე დარღვევაზე, ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ხედავენ მისი წევრები, რომ თაღლითების მიერ შექმნილი თაღლითური პარტია პარტიის კიდევ ერთი თაღლითობის მონაწილეები გახდნენ. რომ რა თქმა უნდა მათ ასეთ პირობებში წარმატების არანაირი შანსი არ აქვთ, როდესაც ასეთი ტიპის პარტია არის თაღლითობაზე დაფუძნებული და განცხადებები როგორც ნახე, მათ შორის ის რომ დილით არჩევნები და საღამოს დამხობაო, როგორც ჩანს, ხედავენ, რომ ამ დამხობას ასე ადვილად არავინ არ გაუტარებს და არავინ არ შეხედავს და კარგია თუ კი დროზე მოვა ყველა გონც და გაემიჯნება ყოველგვარ ძალადობას. ასე რომ არ ვიცი ინდივიდუალური შემთხვევები რა არის, თუმცა აქამდე რა უნდოდა საერთოდ რა უნდა უნდოდეს პატიოსან ადამიანს თაღლითების პარტიაში, ეს სხვა საკითხია. დღეს არის კარგი შესაძლებლობა იმისა, რომ კიდევ ერთხელ თვალი გაუსწორონ იმ თაღლითობას, რომელშიც ჩაითრია მამუკა ხაზარაძემ მისი პარტიის წევრები და თუ კი ამ გადაწყვეტილებას მიიღებენ, მხოლოდ მისასალმებელია. ბატონ შალვა, მე გკითხავთ უცხოელ დამკვირვებლებთან დაკავშირებით, ისინი პირველ შეფასებებს უკვე აკეთებენ, საუბრობენ იმაზე, რომ თავისუფალ გარემოში მიმდინარეობს ხმის მიცემის პროცესი, რომ ყველაფერი წესრიგშია, არ მალავენ თავიანთ აღფრთოვანებას, შეიძლება ასე ითქვას. პარალელურად გვესმის აი სწორედ ამ უცხოელი დამკვირვებლების დისკრედიტაციის მცდელობა. როგორ ფიქრობთ, რატომ ხდება ეს ეშინიათ დამკვირვებლების შეფასების საბოლოო თუ რასთან გვაქვს საქმე? იწუნებენ ქვეყნებს, საიდანაც არიან ჩამოსულები მაგალითად. უპირველეს ყოვლისა, მთავარი რამე უნდა ვთქვათ, რომ მთავარი დამკვირვებლები არჩევნებისა ვართ ჩვენ, საქართველოს მოქალაქეები. ჩვენ მივდივართ არჩევნებზე, ჩვენ ვხედავთ რა ხდება ასე რომ უპირველეს ყოვლისა საქართველოს მოქალაქეები არიან, ვინც ხედავენ რამდენად გამართულად მიმდინარეობს არჩევნები. დროის ნახევარზე მეტი უკვე გავიდა, 7 საათია უკვე გასული არჩევნების დაწყებიდან, 5 საათი არის დარჩენილი და ვხედავთ, რომ აბსოლუტურად ორგანიზებული, სხვათა შორის აქედანვე მინდა მე დიდი მადლობა უთხრა საარჩევნო კომისიებს, აბსოლუტურად გამართულად, ამომრჩეველზე ორიენტირებულად, ორგანიზებულად მიმდინარეობს არჩევნები და შესაბამისად, რა თქმა უნდა, პირველი მოწმეები და დამკვირვებლები ჩვენ, საქართველოს მოქალაქეები ვართ, რომლებიც ამ ყველაფერს ვხედავთ. და რაც შეეხება რადიკალების კომენტარს და პარტიული მედიების კომენტარს სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის დამკვირვებლებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მათი მცდელობა არის დისკრედიტაცია არჩევნების, საბოტაჟის მიზნით. ჩვენ ვართ საინფორმაციო შტურმის მოწმე. თქვენ როგორც ჟურნალისტებს პრინციპში უნდა გაინტერესებდეთ და მე ალბათ საინტერესო იქნება თქვენთვის, რომ გუშინდელი და დღევანდელი დღე შემდეგ აიღოთ, გაანალიზოთ და იქნება კარგი სახელმძღვანელო, როგორ ხდება ჰიბრიდული ტაქტიკებით სარჩევნებზე თავდასხმა. იქნება ჩვეულებრივ კარგი სახელმძღვანელო, როგორ მოქმედებენ ჰიბრიდული ტაქტიკებით. ასე რომ ესეც ამის ნაწილი არის, ასე ვთქვათ, დისკრედიტაცია აქტორების, მოქმედი პირების იმისთვის, რომ მიაღწიონ არჩევნების საბოტაჟის მიზანს. მათ შორის ვნახეთ ჩვენ, რომ ჩართულიყავთ უცხოელები ამ ყველაფერში და არ დაგვავიწყდეს ევროპარლამენტის წევრი პოლონელი ადამიანი ჩართულია ჩვეულებრივად ჰიბრიდულ ტაქტიკაში საარჩევნო პროცესზე თავდასხმისა. ბატონ შალვა, მე გკითხავთ აქტივობასთან დაკავშირებით, ბოლო მონაცემებით 17%-ს აჭარბებს, შეიძლება ახლა განახლდა, მაგრამ როგორი მაჩვენებელია ეს რეალურად? მცირედით ნაკლებია, როცა ვნახეთ 2021 წლის არჩევნებთან მიმართებით, თუმცა აი ამ დროის ამ მონაკვეთისთვის როგორია ეს? 2021 წლის არჩევნები იცით, რომ თავის დროზე გამოცხადდა როგორც რეფერენდუმი და ის ფაქტობრივად ჩატარდა როგორც საპარლამენტო არჩევნები, ამიტომ საპარლამენტო არჩევნების ხარისხის აქტივობა იყო და რა თქმა უნდა რთულია შეძლება, თუმცა ჩვენ ვნახეთ, რომ 10 მონაცემებით 2021 წლის აქტივობასაც კი აჭარბებდა, ასე რომ ეს თავისთავად მიღწევა იყო ჩანს, რომ მოქალაქეები იმდენად მოტივირებული არიან, რომ მისცენ არჩევნებში ხმა, რომ ყველა ცდილობს, ასე ვთქვათ, დროულად მოიხადოს თავისი მოქალაქეობრივი ბალი. რაც შეეხება აქტივობას 2025 წელს, ვხედავთ ჩვენ 2014-17 წელს რეგულარული თვითმმართველობის არჩევნებთან შედარებით არის უფრო აქტიური მათ შორის, უფრო მაღალი აქტივობა. ვფიქრობ, რომ ამ ფარგლებში იქნება სტანდარტული აქტივობა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისა და ეს იქნება კიდე ერთი დასტური იმისა, თუ რამდენად სწორად აზროვნებს ჩვენი მოქალაქეები და რომ ჩვენი მოქალაქეები დგანან დემოკრატიის და არა საბოტაჟის თუ ძალადობის მხარეს. აი კამერებზე რო საუბრობდით, ლელოს კამერებზე, თქვენ თვლით, რომ ეს არის კანონდარღვევა ხმის ჩამწერი აპარატურის დამონტაჟება უბნებზე, მაგრამ ისიც თქვით, რომ არ აპირებთ ამას ხელი შეუშალოთ, მხოლოდ საჩივრებს დაწერთ. ეს რამდენად სწორია თუ ამბობთ, რომ კანონდარღვევაა? რატომ არ ზრუნავთ იმაზე? საქმე რაშია, რომ მოქალაქეების უფლებები განგრძობითად აღარ ირღვეოდეს, ხო? კი ბატონო. აქ არის საკითხი, რომელიც ეხება კამერების განთავსებას, ხმის ჩაწერას, როდესაც ხდება ზოგადად ყველა ადგილას კამერების განთავსება ხმის ჩაწერის ფუნქციით, უნდა იყოს თანხმობა ან გაფრთხილება, მე მგონი უფრო თანხმობაც უნდა იყოს. ამ შემთხვევაში უბნებზე, ვინაიდან ტექნიკურად არც ცესკოს არასდროს არ ქონდა ალბათ იმის ის ფიქრი, რომ ვინმე ხმის ჩამწერ კამერებს განათავსებდა, იგულისხმებოდა ყოველთვის, რომ არის ჩვეულებრივი ვიდეო ჩაწერა, გაფრთხილებაც არის ვიდეო ჩაწერაზე. მიუხედავად ამისა, ვნახეთ, რომ ამ შემთხვევაში ხმის ჩაწერის ფუნქცია აქვს. ასე რომ მე როგორც ვიტყვი, რომ რამდენიმე უბანზე თვითონ ლელოს წარმომადგენელმა თქვა, რომ მაშინ რომ გათიშა თუ არ ვცდები კამერა, არ არის ჩვენთვის არ არის პრობლემა, ცესკოსთვის და საარჩევნო კომისიისთვის რამდენად არის. ხო, ცალკე ამბავია, მაგრამ თუ ამბობთ, რომ ეს კანონდარღვევაა, თუ კანონით დადგენილი წესი არსებობს და ეს წესი ირღვევა, ანუ რა გამოდის ახლა არჩევნები მიმდინარეობს ისე, რომ ამ არჩევნებში მონაწილე ადამიანების უფლებები ირღვევა? არა, ეს გულისხმობს იმას, რომ არის კამერები დაყენებული, რომელიც შეიძლება არ ჯდებოდეს ეს, უპირველეს ყოვლისა ჩვენ ვასაჩივრებთ, რამდენად არის ეს კანონდარღვევა ან არა არის, საბოლოო ჯამში გადაწყვეტს საარჩევნო კომისია, თუმცა ჩვენ ვასაჩივრებთ ამას, რომ ეს შეიძლება იყოს დარღვევა, მათ შორის მივმართავთ პერსონალ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს, დანარჩენს ვნახავთ ეხლა, მაგრამ კიდე ერთი, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვინდა წინასწარ განსაზღვრა არ იქნებოდა შესაძლებელი, ვთქვათ, ცესკოს ვერ გეტყვით, ჩვენ მე ისიც არ ვიცი თვითონ ლელოს რამდენად გააზრებული და განზრახული ქონდა. მე უბრალოდ მე ისიც არ ვიცი რამდენად განზრახული ან გამიზნული ქონდა, რომ აუდიო ჩაწერა ქონდა, ისიც არ ვიცით აუდიო ჩაწერის ფუნქცია აქტივირებული არის თუ არა, უბრალოდ კამერის სპეციფიკაციიდან მივხვდით, რომ შესაძლებელი იქნებოდა აუდიო ჩაწერა. აქედან გამომდინარე ჩვენ დავწერეთ საჩივარი, თუმცა სწორედ იმიტომ, რომ თაზო დათუნაშვილს შემდეგ ნერვები არ აიშალოს, ჩვენ არ ვითხოვთ ამ კამერების გათიშვას ამ შემთხვევაში. წინასწარ ვიცოდით, რომ კამერების დაყენებას აპირებდა ლელო და არც არანაირი მარტივად უნდა ყოფილიყო შესაძლებელი იმის უზრუნველყოფა. არა, რა კამერა იქნებოდა, ხო ჩვენ რა ვიცით, ხა იმათ კამერებში ხო არც ცესკომ სავარაუდოდ არ იცოდა, იმიტომ რომ ხა ტექნიკურ სპეციფიკაციას არც ჩვენ ვუთანხმებთ ცესკოს იცის და ჩვენი კამერებიც არის განთავსებული. ერთსაც გკითხავთ, როგორც ხვდებით, დაგეგმილი გაქვთ დღეს ერთგვარი ზეიმის მოწყობა, ხო? რატო ერთგვარი? კი ბატონო, ზეიმის მოწყობა გაქვთ დაგეგმილი პარტიის ეზოში, ოფისის ეზოში. რა მეტი გვითხარით ამ გეგმის შესახებ, ვის ვნახავთ დღეს აქ, რა შემადგენლობა მოიყრის თავს? ქართული ოცნების წევრები იქნებით მხოლოდ თუ თქვენ? არაფერი წინასწარი გეგმები, რა თქმა უნდა, არ გვაქვს, არის ჩვეულებრივი საარჩევნო დღე, ჩვეულებრივ საარჩევნო დღეში, რა თქმა უნდა, გულისხმობს ასევე, რომ ჩვენ დაველოდეთ არჩევნების შედეგებს და ჩვენი მოლოდინი არის, რომ 64-ვე მუნიციპალიტეტში მერის არჩევნებში პირველ ტურში გავიმარჯვებთ და უმრავლესობას დავაკომპლექტებთ საკრებულოებში, ასე რომ ჯერ ველოდებით, ჯერ არაფერს არ აღვნიშნავთ, როდესაც რამეს აღვნიშნავთ, თქვენ შეგატყობინებთ. ხო, მაგრამ მზადება გაქვთ უკვე დაწყებული იმის მოლოდინით, რომ ჩვენ დიდი ხანია მზად ვართ გამარჯვებისთვის. ჩვენ დიდი ხანია მზად ვართ გამარჯვებისთვის. როგორ აღვნიშნავთ ამ გამარჯვებას შეგატყობინებთ. თქვენ ამტკიცებთ ბატონო შალვა და თქვენი პარტიის ლიდერები ამტკიცებთ, რომ საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობა არის თქვენი პოლიტიკის მხარდამჭერი და თუ ეს ასეა და ამის დადასტურება იქნება დღევანდელი დღეც. დღეც, როგორც თქვენ ამას ამტკიცებთ. რატომ არ გადაწყვიტეთ, რომ სწორედ საქართველოს მოქალაქეებთან ერთად აღნიშნოთ ეს მნიშვნელოვანი გამარჯვება? რატომ იკეტებით ისევ პარტიის ოფისში, რატომ არ ცდება ეზოს თქვენი ზეიმი? რატო არ ცდება? მით თქვა რომ არ ცდება. თქვენ ფიქრობთ, რომ თბილისში თქვენ მე მგონი ვერ ხვდებით, რომ ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ასეთი ცენტრი ამ გამარჯვების აღნიშვნისა იქნება 64, სადაც მიდის არჩევნები ცალ-ცალკე. ეს არ არის ერთიანი არჩევნები და არ ვართ მარტო თბილისში, საქართველო მაგრამ თბილისში ხართ მხოლოდ საკუთარი პარტიის ეზოში, ამაზე გეკითხებით. საქართველო დიდი ტერიტორიაა და ყველა სხვადასხვა მუნიციპალიტეტში არის არჩევნები და ყველგან ინდივიდუალური არჩევნები არის მერის და ხდება რა თქმა უნდა ამ გამარჯვებაზე ორიენტირება. მაგრამ აი თბილისში აღნიშვნა რატომ გადაწყვიტეთ, რომ მხოლოდ ეზოში უნდა ჩატარდეს? თქვენ ეხლა იმყოფებით ქართულ, მე მგონი საქართველოს მოქალაქეებს რატომ არ ხვდებით, მათთან ერთად რატომ არ იზიარებთ ამ გამარჯვებას? თქვენ მე მგონი ვერ ხვდებით, რომ ეხლა იმყოფებით ქართული ოცნების პარტიის ცენტრალურ ოფისში. სად უნდა ვიყოთ გარდა ქართული ოცნების პარტიის ცენტრალურ ოფისისა, როდესაც მიმდინარეობს არჩევნები, ვაკვირდებით არჩევნებს. რომ აღნიშნოთ გამარჯვება. მოკლედ, მაშინ ასე გეტყვით, თქვენ ნამდვილად არ შეგითანხმებთ, სად აღვნიშნოთ და როგორ აღვნიშნოთ, არ შეუთანხმდებთ ხაზარაძეს, რადიკალებს საერთოდ არ შეუთანხმებთ არაფერს და აქედან გამომდინარე, რა ვიცი, თქვენ არ გაგიხარდება თუ გეწყინებათ, არ ვიცი, ქართული ოცნების გამარჯვება, გეწყინება თუ გაგიხარდებათ. ივანიშვილსაც ელოდებით ადგილზე? თქვენ გეწყინება თუ გაგიხარდებათ ქართული ოცნების? ჩემ შეკითხვებს. თქვენ გეწყინება თუ გაგიხარდებათ? ბატონო შალვა. გასაგებია. კარგით, გისმენთ. ერთი კითხვა მაქვს, გამარჯობა. ჩვენ ვიცით, რომ რამდენიმე ოპოზიციური პარტია უცხადებს ბოიკოტს დღევანდელ არჩევნებს და ვიცით, რომ ამ პარტიის ამომრჩეველი არ აპირებს საარჩევნო უბნებზე მისვლას საღამოს 8 საათამდე. მაშინ რითი აიხსნება ის ფაქტი, რომ აქტივობა არის თითქმის იმდენივე, რამდენიც იყო 2021 წელს? ლოგიკაში თითქოს უნდა ჯდებოდეს, რომ აქტივობა უნდა იყოს გაცილებით უფრო ნაკლები, ვიდრე იყო. სრულად ლოგიკური არის, როგორც ხედავთ ჩვენ აქტივობის ტენდენციას. თქვენ ნახეთ, რომ დილის 10 საათზე აქტივობა იყო 2021 წელზე მაღალი, შემდეგ 12 საათის მონაცემებით 2021 წელზე დაბალი, თუმცა 14-17 წელს უკვე სტანდარტულ აქტივობაზე ჩამოვიდა. ზუსტად აქ ამაში არის ახსნა, რომ ჩვენი მხარდამჭერები მობილიზებული არიან იმისთვის, რომ დროულად მისცენ ხმა საარჩევნო უბნებზე, ასე რომ ეს არის ამომრჩევლის მოტივაციის საკითხი არის ეს. დაველოდოთ საბოლოო შედეგები და ნახავთ, მე ვვარაუდობთ, რომ იქნება თვითმმართველობის არჩევნების საშუალო მაჩვენებელი მოცემული, რაც თავისთავად ძალიან კარგი არის იმის პირობებში, რომ ორი პარტია, რომელმაც გადალახა საარჩევნო ბარიერი შარშან არჩევნებში, ნუ თავად არ მონაწილეობს და შესაბამისად თავის ამომრჩეველს მოუწოდებს, რომ მონაწილეობა არ მიიღოს. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გამოჩნდება, რომ მათმა ამომრჩეველმაც კი არ დაუჯერა. მადლობა.